საში ვარსკვლავი არ არის მეტი, ვიდრე დაღვრილიძის მცრემლი გულში ნეტა რამდენი ბოღმა, რამდენი ომიც ამ ქვეყნად მოხვდა, სისხლით მორწყული ჩვენი სამყარო, ამდენი ტკივილი მერვის გაავანდო ღალატის შური დაჩაგვრა სუსტის, და ყველა მხოლოდ სასწაულ სუსტის ამბურს ვიღაცა კანდელებს ანთებს, მეკი ლექსებს უაზრებს დაანგრევებს. მე ყველაფერი მინდოდა დღეის აქამდე, მე ყველაფრისთვის ვიბრძოდი ბოლო წამამდე, მიღიმილი თუ ებრძოდი სიკვდილს გაწაფოს ჩემი ამ ქვეყნად ყოფნა რომ არსურს, მე უბრალოდ ვიჯექი ნავში მიდიოდი სადღაც შორეულ ბაღში, იქ სადაც ისმოდა მათი გალობა, ვინც მე აქამდე ჩუმად გამოყვა, ვინც მე მიცავდა პირველი ცოდვისგან უფლის ღალატის გასდა ხოცვისგან, ის არ მაკარებს ახლოს ლუციფერს ჯემსულს გაბილწვას, როცა უპირებს მარიდეს ადამის წარე ცოდვისგან, როცა ხეზე უულევი ხილი მოისხავს ამი მატოვებს, როცა დავთვრები და სიყვარულს ჩუმად გავყვები, როცა მივაგნებ შორეულ წარსულს და დავიწყებ კარზე ხმამაღალ გაკონს, როცა დავწვევი საფლავის ხვასთან და გავიღუძებ იმედის ხვასთან. შიდა დაავყვები სიგნალზე ფიქრებს, რომელიც კუთხიდან ბოლოდან მიისქებს, უყურებ ხეებს, რომელიც იწვის სიმარე ცეცხლის ბოლოდან მიცნის, სიყვარული ჩემთვის მუდმივი ტანჯვა, რომელიც გულში შხამებით ჩანჩა, სისხლები და ქარწყლი უდავს ფიქრები წარსულს, ტანჯავს და მტკვნობს, კულტურო ამთელებ დაჭველს და აბეჟილს, სილის მცნემლებს ფიქრებით აშკეთებს.